მასმედა 2010-ი დასრულდა უჩვეულო ამბლაში მედიის წარმომადგენლები მაყურებლის წინაშე გუშინ საღამოს წასდნენ. მასმედა 2010-ი თბილისის ზღვის კომპლექსზე მოეწყო. 30 მეტრიან სიგრძის პოდიუმზე 55 ჟურნალისტი დიზაინერ დადოს მიერ სპეციალურად მათთვის შექმნილი კოსტიუმით გამოვიდა. პოდიუმის შემდეგ დაჯილდოების ცერემონია გაიმართა. მასმედის სპონსორებმა ჟურნალისტებს ოცნებები აუსრულეს ღონისძიება თუ საიტში წვეულებით დასრულდა. Ара ყველაფერი კარგად არის. ჯერ კიდე არ დამთავრებულა გრძელდება. ძალიან კარგი საჩუქრები დარიგდა. ძალიან ბევრი საჩუქარი აქ არის. თბილისის მერიას ვთხოვე, რომ იმის გამო, რომ წინასარჩევნო პერიოდში ასე ვიღლებით და რაღაც რაღაცებს ვერ ასწრებს ცოლქმარი, იმიტომ რომ ხშირად ღამე მუშაობაც გვიწევს. ამიტომ ვთხოვე ორი ღამე რედისონში ცოლქმრული მოვალეობისთვის. ამისრულეს, რისთვისაც დიდი მადლობა. და შედეგი თხა თუ შემდეგ იქნება.